მოგესალმებით, თემა რომელზე სასაუბროდაც გთხოვოთ მობრძანება არ გახლავთ სასიამოვნო არავისთვის და ის პირდაპირ არის დაკავშირებული ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხებთან, კერძოდ იმ გარემოებასთან, რომ ჩემი ინფორმაციით და ეს ინფორმაციის წყარო არ არის ერთი, არამედ არის რამდენიმე, ჯავახეთში დღესდღეობით სრული მასშტაბით იშლება ანტისახელმწიფოებრივი სეპარატისტული მოძრაობა. ეს სეპარატისტული მოძრაობა არის კოორდინირებული მოსკოვში დაფუძნებული ორგანიზაციის ჯავახკის მიერ. საგულისხმოა, რომ ამ ორგანიზაცია ჯავახს არ აქვს თავისი ოფისები არც ჯავახეთში საქართველოში და არც ჩვენს მეზობელ და მოძმე სომხეთში, არამედ მათი სათავო ოფისი არის მოსკოვში და მთელი ეს პროცესები, რაც დღეს მიმდინარეობს ჯავახეთში, არის პირდაპირ კოორდინირებული რუსეთის დედაქალაქიდან. Კერძოდ, ჩვენ ხედავთ, რომ ჯავახი იბრუნებს პოზიციებს ჯავახეთში, ხედავთ, რომ მიმდინარეობს სტრუქტურირება სხვადასხვა ფორმირებების. ერთი, რაც დაემატა აი ამ სეპარატისტულ მოძრაობას, გახლავთ მკვეთრად გამოხატული რელიგიური შეფერილობა და მასში ჩართულობა აქაური ეპარქიის და, რა თქმა უნდა, უდიდესი იმპულსი ამ ორგანიზაციის გააქტიურებისათვის იყო უპასუხისმგებლო და უსინდისო პოლიტიკოსების გადაწყვეტილება ვახაგანგ ჩახალიანის პოლიტპატიმრად აღიარებასთან დაკავშირებით და მის თავისუფლებაზე გამოშვებასთან დაკავშირებით. Სწორედ ამის შემდეგ დაიწყო უპრეცედენტო მოძრაობა მთელი უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში. ჩვენ არ ვქონია არავითარი პრობლემა სეპარატისტთან დაკავშირებით და ახლა ჩახალიანის მეთაურობით ჯავახკი სულ უფრო და უფრო ძლიერდება, მისი სტრუქტურები სულ უფრო და უფრო ძლიერდება და ის უკვე დღეს წარმოადგენს ძალიან სერიოზულ საფრთხეს ქართული სახელმწიფოებრიობისათვის. Აგრეთვე აღსანიშნავია, რომ მიმდინარეობს მოძრაობა არამხოლოდ ჯავახეთში, არამედ ჯავახი აქტიურობს უკვე თვით თბილისის ცენტრში. Სულ რამდენიმე დღის წინ იყო ცალკე შეხვედრები ჩახალიანის მეთაურობით რედისონში და ეს მოძრაობა იკრებს შემაშფოთებელ ძალას. ჩვენ პირველად ვართ მომსწრეები მთელ ამ პოსტსაბჭოთა ისტორიაში საქართველოში, რომ ანტიქართული მოძრაობის ერთ-ერთი კერა უკვე არის არა სეპარატისტულ რომელიმე რეგიონში, არამედ უშუალოდ თბილისში. განსაკუთრებით შემაშფოთებელი არის აი ამ რელიგიური შეუწყნარებლობის ღია დეკლარირება, რომელიც ხდება თვითონ ჩახალიანის მხრიდანაც და აგრეთვე ეპარქიის მხრიდანაც. Მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, თუ რა წარმოადგენს ჩახალიანი, მის სახელი არის დაკავშირებული ქართული ტაძრების დარბევასთან, ქართულ ტაძრებში რაღაც მითიური იარაღის ძიებასთან, მის სახელი არის დაკავშირებული ქართულ უნივერსიტეტში შეჭრასთან და მთელი ისეთ პროცესებთან, რომლის ძალითაც 90-იანი წლების ბოლოს პრაქტიკულად საქართველოს განუყოფელი ნაწილი ჯავახეთი იყო მაქსიმალურად დისტანცირებული ქვეყნის პოლიტიკური ცენტრისაგან და ქვეყნის ეროვნული სხეულისაგან. ალბათ იქნებოდა ნაკლები პრობლემა, რომ ეს იყოს იზოლირებული საკითხი და რომ არ ხედავდეთ ტენდენციას ქართულ სახელმწიფოში, რაც არის დაკავშირებული ერთის მხრივ ჩახალიანის განთავისუფლებასთან, შკრილნიკოვის განთავისუფლებასთან, რომელიც არის კოორდინატორი მთელი ძირგამომთხრელი საქმიანობის და მთელი რუსული აგენტურის საქართველოში, მაგრამ ჩვენ ახლა უკვე ხედავთ, რომ აპირებენ განთავისუფლებას მარეკ დუდაევის. ამ ადამიანის სახელთან არის დაკავშირებული ტერორიზმი, ადამიანების გატაცება, ანტიქართული საქმიანობა წლების განმავლობაში. მისი ძმა, დუდაევის ძმაც იყო სწორედ ამგვარ საქმიანობაში ჩართული წლების განმავლობაში. გუშინ უკვე რეინტეგრაციის მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ უნდა დაიწყოს გამოძიება ბუტბას მკვლელობის, აგრეთვე ოკუპირებულ ტერიტორიებზე ვითომს და ქართული სპეცსამსახურების მოქმედების გამოძიების და შესაბამისი დამნაშავეების დასჯაც. ასევე მინდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ბუტბას შესახებ. ბუტბა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო სასტიკი ადამიანი და მისი ძირითადი სპეციალობა იყო გალის რაიონში მცხოვრები ქართული მოსახლეობის დატერორება, მათთვის წართმევა მოსავლის, გაუპატიურებები, სახლების გადაწვევები და ახლა საუბარი
იმაზე რომ მოხდეს ბუტვას რეაბილიტაცია საქართველოში მიანიშნებს იმაზე რომ ჩვენი ქვეყნის რეინტეგრაციის სამინისტრო დაკავებული არის არა მართლაც რეინტეგრაციის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიებით არამედ პირდაპირ არის ხელშემწყობი ჩვენს ქვეყანაში სეპარატიზმის ეს არის უმძიმესი ვითარება რომლის მსგავსი არასოდეს უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში არ ყოფილა ჩვენს ქვეყანაში მე მინდა ჟურნალისტებს მოუწოდო უფრო მეტად დაინტერესდნენ ამ ადამიანების ბიოგრაფიით იმ საქმეებით თუ რაოდ გაკეთებული როგორც ბუტბას ასევე შკრილნიკოს ასევე ვახაგან ჩახალიანს მარეკ დუდაევს უფრო მეტად შეეცადონ ამცნო საზოგადოებას მათი ძირგამომთხრელი საქმიანობის შესახებ მაგრამ ამავე დროს მე მინდა დავსვა შეკითხვა ვის ინტერესებს ემსახურება საქართველოს ხელისუფლება ვის ინტერესებს ემსახურება პაატა ზაქარიაშვილი რომელიც არის ჩვენი სახელმწიფოს აღმასრულებელი ხელისუფლების პასუხისგებელი წარმომადგენელი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის საკითხებში. არის თუ არა მართლაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ამ ადამიანისათვის მნიშვნელოვანი თუ პირიქით მთავარი და განსაზღვრელი მის საქმიანობის არის ქვეყნის ეროვნული სხეულის დეზინტეგრაცია. მე შორსა ვარ იმ აზრისაგან, რომ პაატა ზაქარიაშვილი მოქმედებს იზოლირებულად და მისი მოქმედები პირდაპირ არ არის კოორდინირებული ქვეყნის უმაღლეს ხელისუფლებასთან. ამიტომ ეს არის ჩემი შეშფოთების საგანი და მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა, რომ ამგვარი რამ რაც ხდება დღეს ჯავახეთში, როგორც მიმდინარეობს ქართული სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ ბრძოლა, აქამდე არასოდეს არ ყოფილა. მე ვფიქრობ, რომ ასეთი მინისტრი არ შეიძლება იკავებდეს თანამდებობას და ამისათვის მინდა გთხოვოთ თქვენ დახმარება, რომ რეგიონებიდან, ჯავახეთიდანაც და ყველა იმ რეგიონიდან, სადაც არის მისაწვდომობა, აქვს ქართულ ჟურნალისტიკას, ყველა ამ რეგიონიდან ჩვენ გამოვიწვიოთ დეტალური ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა პროცესები მიმდინარეობს დღეს იქ. დღეს მთავრობის ხდომაზე სხვათაშორის ჟურნალისტები როცა იყვნენ არა მიკროფონებში, მაგრამ პრემიერი საუბრობდა, აცნობდა საკუთარ მინისტრთა კაბინეტის წევრებს რა მდგომარეობაა ჯავახეთში და ითქვა ეს ისმის ჩანაწერში, რომ არის საკმაოდ დაძაბული ვითარება. რაც შეიძლება ველოდოთ, შეიძლება იყოს რაიმე სეპარატისტული გამოვლინება, შეიძლება საომარი მოქმედებებიც თუ ძალიან გადაჭარბებით არ ვამბობ. ეს ერთი და მეორე კიდევ გუშინ პრეზიდენტის კომენტართან დაკავშირებით შეფასებები გაკეთდა მთავრობის ხდომაზე და უწოდეს, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი გამოსვლები პრეზიდენტის მხრიდან და ეს ხელოვნურად ძაბავს სიტუაციას მაშინ, როდესაც სატკოს ახსენებს და პარალელურ ჩახალიანს. სეპარატისტული მოძრაობა ჯავახეთში უკვე მიმდინარეობს. მიმდინარეობს სტრუქტურირება ჯავახკის პარტიის, მიმდინარეობს სხვადასხვა დაჯგუფებების შექმნა. ვახანგ ჩახალიანს ჰყავდა 300 კაციანი შეიარაღებული დაჯგუფება. ჩემთვის ცნობილია, რომ მიმდინარეობს უკვე აი ამ დაჯგუფების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით პროცესები და ყველაფერი ეს იმართება რუსეთისაგან. ამიტომ საფრთხე არის ძალიან მაღალი და გასაგები არის, რომ ხელისუფლებაშიც მიხვდნენ თუ რა ტიპის გამოწვევებთან ახლა აქვთ მათ საქმე. ჩვენ უნდა ვთქვათ უპირველეს ყოვლისა იმის თაობაზე, რომ 10 წლის განმავლობაში არავის არ გაუგია ჯავახეთის სეპარატიზმის პრობლემა საქართველოში. იმიტომ რომ ქართული სახელმწიფო მუდმივად ცდილობდა იქაურ სახელმწიფო მოღვაწეებთან ურთიერთობას, მათ ჩართვას, მათ ინტეგრაციას ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და ეს პრობლემა მთლიანად იყო გამორიცხული ქართული სახელმწიფოსათვის. მას შემდეგ, რაც ჩემი ღრმარწმენით რუსეთის პირდაპირი მითითებით, ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა ბესელია კაკაბაძის სიაში შეიყვანეს რუსეთის აგენტები, შეიყვანეს შკრილნიკოვი, შეიყვანეს ჩახალიანი, მას შემდეგ დაიწყო სეპარატისტული მოძრაობის აღზევება ჯავახეთში. აი ეს არის მთავარი მიზეზი. პოლიტიკოსთა გადაწყვეტილებები არის მთავარი მიზეზი. ივანიშვილის მიერ უშუალოდ სომხეთში ვიზიტის დროს გაცემული პირობა არის მთავარი მიზეზი იმ უმძიმესი ვითარების, რომელსაც დღეს უკვე ჩვენ ხედავთ ჯავახეთში. რაც შეეხება აზერბაიჯანის საკითხს, მოსკოვში მიმდინარეობს ანალოგიური, იდენტური მცდელობები
რაც მიმდინარეობდა საქართველოსთან დაკავშირებით. Როგორც რუსი ოლიგარქი, ბიძინა ივანიშვილი იქნა გამოგზავნილი საქართველოში იმ მიზნით, რომ მას შეეფერხებინა საქართველოს ევროატლანტიკული ინტეგრაციის პროცესი. Ზუსტად ასევე შექმნილი არის მილიარდებთა კლუბი, რომელშიც გაერთიანებული არის რამდენიმე მილიარდელი, მათ შორის ალეპეროვი არის ერთ-ერთი ცენტრალური ამ მილიარდებთა ჯგუფში და ისინი ცდილობენ აზერბაიჯანის რუსულ ორბიტაში დაბრუნებას. Აგრეთვე საგულისხმოა, რომ დავოსში უკანასკნელი ვიზიტის დროს ბიძინა ივანიშვილი პირადად შეხვდა ალეკპეროს, სავარაუდოდ იმ გამოცდილების გასაზიარებლად, რომელიც მას უკვე აქვს საქართველოში. Ამიტომ, როდესაც პუტინი ლაპარაკობს იმაზე, რომ უნდა შეიქმნას ახალი ინტეგრაციული ველი რუსეთის გარშემო, უნდა შეიქმნას დსთ-ს მემკვიდრე ახალი ორგანიზაცია, ის ლაპარაკობს ეს არ არის ჰაერზე ნასროლი სიტყვები, არამედ როგორც საქართველოში, ისევე აზერბაიჯანში, ისევე ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკაში, სადაც არის მცდელობები, რომ ეს აღარ იყვნენ პოსტსაბჭოთა სივრცის ნაწილი და არამედ უფრო გამოკვეთილი ნაბიჯები გადადგან ევროატლანტიკური მიმართულებით, ყველგან მსგავსი პროცესები მიმდინარეობს. Და ასევე ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად არის ცნობილი აზერბაიჯანის ხელისუფლებისათვის. Საფრთხე, რაც დღეს ემუქრება აზერბაიჯანს, არის ზუსტად ისეთივე, რა საფრთხეს დაემუქრა შარშან საქართველოში და როგორც საქართველოში მიაღწიეს პრორუსულმა ძალებმა წარმატებას, ზუსტად ასევე უნდათ, რომ აი ეს გამოცდილება განავრცონ აზერბაიჯანში. Სწორედ ამას ემსახურებოდა ალეკ პეროვის და ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთზე საუბარი დავოსში, რუსების ორგანიზებული შეხვედრა. Ანუ თქვენი მსჯელობიდან გარკვეულწილად უკვე იკვეთება ის ვარაუდი, რომ საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებების პოლიტიკური მოქმედებები ედვარდ უნისონში მოდის იმ გადაწყვეტილებებში, რომელსაც საქართველოში უკვე ახალი სეპარატისტული კელების წარმოქმნას გულისხმობს. Ეს არის ერთი მიზანმიმართული პოლიტიკური თამაშის ნაწილი, რაც დღეს საქართველოში ხდება. თქვენ ამის მტკიცება გსურთ თუ? Და ამასთანავე ყველა დროს რუსეთს, როდესაც ყავდა თავის მიმართ ლოიალური ხელისუფლება ამა თუ იმ ქვეყანაში, ყოველთვის რუსეთი ცდილობდა, რომ ყოლოდა აგრეთვე ერთი რეგიონი იმისათვის, რომ თუ ესა თუ ის მისდამი ლოიალური მმართველი გადაწყვეტდა დამორჩილებიდან გამოსვლას, რომ ეს რეგიონი როგორც მძევალი ყოფილიყო. სწორედ ასე მიმდინარეობს ახლა ჯავახეთის სეპარატისტული მოძრაობის შექმნა, რომ იმ შემთხვევაში თუ კი რაღაც ტიპის შეუთანხმებელი მოძრაობები იქნება რუსეთთან, რომ ეს გამოყენებული იქნეს როგორც ბერკეტი ამა თუ იმ ხელისუფლებაზე. Მე, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ, რომ თვით საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ძალიან კარგად აცნობიერებს, თუ რატომ მიმდინარეობს ის პროცესები ჯავახეთში. მაგრამ საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ვერ გაუძლო ზეწოლას და მან მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება, როდესაც დამნაშავე ჩახალიანის მიანიჭა შესაბამისი სტატუსი, გაანთავისუფლა ის და დღეს მას აძლევს შესაძლებლობას, რომ თბილისის ცენტრში მოაწყოს ანტიქართული შეკრებები. რა თქმა უნდა, ამ ანტიქართული შეკრებების დროს პრევალირებს სახელი მიხეილ სააკაშვილი თითქოს, და ეს არის რაღაც შიდა პოლიტიკური უთანხმოება ჩახალიანსა და პრეზიდენტ სააკაშვილს შორის. მაგრამ სინამდვილეში ეს არის საქართველოს წინააღმდეგ მიმართული ქმედებები და ის, რომ ეს არის ჯავახკის მიერ ორგანიზებული, რომ ჯავახკი არის დღეს ყველაზე უფრო მეტად აქტიური და რომ ჩახალიანი სწორედ წარმოადგენს ამ ორგანიზაციას, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერზე ძალიან კარგად მეტყოლებს. ასევე ზაქარიაშვილთან დაკავშირებით მე ვფიქრობ და ამის შემდეგ ყოველთვის გავიმეორებთ იმას, რომ ეს ადამიანი არ შეიძლება იყოს მინისტრი იმ სფეროში, სადაც ის დღეს არის. ჩვენთვის ყველასთვის და თქვენთვისაც ალბათ შესანიშნავად ცნობილი არის მისი ადრინდელი სრულიად მიუღებელი განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინსაც კი შეიძლება გაუგო, თუ რატომ შემოიჭრა საქართველოში. მაგრამ თუ ამის მიმართ არ იყო განსაკუთრებული ყურადღება ფოკუსირებული, ეს ხდებოდა მხოლოდ იმიტომ, რომ ის წარმოადგენდა ერთ არასამთავრობო ორგანიზაციას, რომლის ძალა და გავლენა ქართულ პოლიტიკაზე იყო მინიმიზებული. დღეს, როცა ის უშუალოდ განსაზღვრავს ქართულ პოლიტიკას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, ეს იძენს საგანგაშო ხასიათს და ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთი მინისტრი არ შეიძლება კურირებდეს იმ უაღრესად სენსიტიურ სფეროს, როგორც არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და რეინტეგრაცია ოკუპირებული ტერიტორიების საქართველოს ეროვნულ პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ სივრცეში. ანუ უნდა წავიდეს.
Diac, mă picrob rom, esaris, adamiani, romelis, dres, neps, sakartolos, eronul intereseps, azia neps, stalion, nișnolovna, cionicognis, sahamci poebri intereseps. Esaris mărulene biromlis ganhilua, și da politicuri, ragați armate bis, da armate blobis, prisma și aris ubraluț armă udgeneli, ce am zis, arski șemizlia sau bar. Esaris, sahem ce poebrivi interese bi, esaris telicotnise romului interese, da categoriile, dar șemizlia ezganui hilo, imimartule bit, rogor, tu ca nimeni unebit. Vin da imarge, sa cartoloși, romeli politicuri, zala se crema, meti, armate, va ikneba, es, memarge, tu, memarge, tu, sua romeli politicuri, imimartule bit, organizația, esari, sruliat, sua sakit. Holo separatism, cotnis eronulis, heulis, dezintegrația, esari, sakit, hi, romeli stau bazet, hoela politicuri, zala unde e os, cetahwebuli. Sam tuharot, 4 თვის განმავლობაში თუ 5 თვის განმავლობაში რაც ბიძინა ივანიშვილი არის საქართველოს ხელისუფლებაში საქართველოს დეზინტეგრაციის პროცესმა შეიძინა შეუქცევა და ძალიან საგანგაშო ხასიათი და ხაზგასმით ვამბობ რომ კატალიზატორი და იმპულსის მიმცემი აი ამ შემაშფოთებელი პროცესებისათვის იყოს სწორედაც ვახაგანგ ჩახალიანის განთავისუფლება აი ამ ნაბიჯით საქართველოს politicurma, martelma, elitam, gadadga, isetina bidži, romelic, samo malo, ce nișuile bistuisat, ce izleba i host, zalijam problemul. Amitom, es politica, unde șețades. Paata Zakareishvilis, tipis politicosebi, sakmianuba, amsperoși, unde șețades, tumčak, amasat, kidevertul, gaumeure, brom, mi ard. Წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ პაატა ზაქარიაშვილი ატარებდეს დამოუკიდებელ პოლიტიკას. Ცხადია, რომ მისი ქმედებები შეთანხმებული არის ქვეყნის უმაღლეს ხელმძღვანელობასთან და ამიტომ ქვეყნის უმაღლეს ხელმძღვანელობას ეკისრება პირდაპირ პასუხისგებლობა იმ ვითარების გამო, რომელიც დღეს შეიქმნა ჯავახეთში. Განკეთებულად თუ განვიხილავთ შუალედური არჩევნების თემას, რა პოლიტიკური შანსები აქვს თქვენ პოლიტიკურ გაერთიანებას იმისა, რათა სამ მაჟორიტარულში მიაღწიოთ წარმატებას? Რა რისი იმედით? Mi ar შემიძლია ახლა პროგნოზირება, ცხადია შედეგები, შემიძლია გითხრათ ერთი რომ სამივე ოლქში ნაციონალურ მოძრაობას ეყოლება თავისი კანდიდატი, სამივე ოლქში ჩვენი კანდიდატები გააცნობენ ნაციონალური მოძრაობის პოზიციას ჩვენ სამომრჩეველს, კერძოდ ესაუბრებიან იმ პრობლემატიკაზეც, რომელიც არსებობდა ჩვენი მმართველობის 9 წლიან პერიოდში, ესაუბრებიან იმაზეც თუ რა მომავლენებს აქვს დღეს ადგილი ჩვენს ქვეყანაში და ესაუბრებიან ჩვენს სამომავლო გეგმებზე. Ამიტომ ჩვენ გვაქვს წარმატების იმედი განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ხუთთვიანმა მართველობამ ბიძინა ივანიშვილის დაადასტურა, რომ არც ერთი წინასაარჩევნო დაპირება, ხაზგასმით ვამბობ, არც ერთი წინასაარჩევნო დაპირება დღეს არ არის შესრულებული და ნელ-ნელა ყველა მოსახლისათვის ხდება ცხადი, რომ ის ყველაფერი იყო მხოლოდ და მხოლოდ წინასაარჩევნო მოსახლეობის მოტყუებისაკენ მიმართული განცხადებები და არა რეალობასთან და საქმესთან ახლოს მყოფი ქმედები. Misasulel gzeps edzeps, svadasva, sisli samartli sakmeebis gaxsnit prokuratura. Me gushin tsin, me ratkma unda ar uichnob ekhla tsalkeul sakmeebs da amitom upasukhisgebloba ikneba chem khridan raime sakhis mkotri pozitsiis dafiksireba, magram me ra mousmine gushin tsin magalitad rom turme sakhamtsipo
ძვირად ყიდიდა სახელმწიფოს კუთვნილ ქონებას. Ყველა ქვეყანაში თუ რომელიმე ჩინოვნიკს უჩივიან იმიტომ, რომ იაფად გაყიდა სახელმწიფოს ქონება, რომ სახელმწიფო დააზარალა. Ამ შემთხვევაში თურმე ხელისუფლების დანაშაული ყოფილა ის, რომ მან შეძლო და სახელმწიფოს ინტერესები მაქსიმალურად დაიცვა და მაქსიმალურად ძვირად გაყიდა ესა თუ ის ქონება. Arsebobs zogadi konteksti, rats aris dakavshirebuli Baton Gulavastan, Baton Akhalaiastan, Baton Merabishvilitan, matan ertat daakhlobit 15000 natsionaluri mozdraobis aktivistan da rogorc უკანასკნელი დროის წარსული ჩვენ კარგად გვანახებს, თითქმის ყველა ამ შემთხვევაში აშკარად არის გამოკვეთილი პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხი, პოლიტიკური დევნის საკითხი. Ამიტომ მე არ გამორიცხავ, რომ ეს საქმეებიც იყოს სწორედ აი ამ ზოგადი კონტექსტის ნაწილი. Შეიძლება, რა თქმა უნდა, ერთი კვირის, ერთი თვის, ან თუნდაც ხუთი თვის განმავლობაში მოსახლეობა შესთავაზო სანახაობად ფსევდო კორუფციის ფაქტები ძველი ხელისუფლების. Მაგრამ ეს ადრე თუ გვიან თავდება და მოქალაქეები ითხოვენ დაპირებების შესრულებას. Მოქალაქეები ითხოვენ ეკონომიკაში წინსვლას, მოქალაქეები ითხოვენ საწვავის გაიაფებას, მოქალაქეები ითხოვენ 2%-იან განაკვეთებს, როგორც ისინი პირდებოდნენ. Ეს დრო აუცილებლად მოვა. Უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება ცდილობს გადაავადოს ის დრო, როცა ქართველი ხალხი მას პასუხს მოსთხოვს იმ ტყუილებისათვის და იმ ცრუპენტელობისათვის, რასაც მათი მხრიდან ჰქონდა ადგილი წინასაარჩევნო პერიოდში. Ბაჩო ახალაიას პროცესთან დაკავშირებით რო ვიტყვით, გუშინ ესწრებოდით ამბობთ რომ პროცესი რამე ახალი თუ არის? Დიახ, არის ახალი, იცით რომ საქმეში იყო ორი მთავარი ეპიზოდი. Ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეპიზოდი, სადაც ბრალდებული იყო ახალაია, ეხებოდა აბესაძის ეპიზოდს, თითქოს და მის გატაცებას. ამაზე იყო სამი მოწმე, ყავდა პროკურატურას. Დღეს ეს სამივე მოწმე, მათგან ორი უკვე არის საქართველოს ფარგლებს გარეთ, დარასელია და კიდევ ერთი მოწმე, და ასევე ბატონი კურნალაძე, რომელიც არის ბრალდებული, ესენი აცხადებენ, რომ ეს ჩვენებები მისცეს ზეწოლის ქვეშ და ამიტომ ეს საქმე პრაქტიკულად არის დაშლილი. Ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბაჩო ახალაიას წინააღმდეგ საქმე პრაქტიკულად აღარ არსებობს. Ამიტომ მე ველოდები, რომ პროკურატურა დღეს ან ხვალ ან არ ვიცი უახლოეს ხანებში რაღაცა ახალი ბრალდების წამოყენება შეეცდება, იმიტომ რომ ის რაც ხდება კონკრეტულად ამ საქმეში უკვე არანაირ შესაძლებლობას არ ტოვებს იმისათვის, რომ გამოტყუნებელი განაჩენი დადგეს. ასევე მე როგორც ვიცი, ბრალდების ადვოკატებმა, უკაცრავად ადვოკატებმა ბრალდებულების დააყენეს შუამდგომლობა იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა მოწმე უკვე დაკითხული არის და ამიტომ ბაჩო ახალაიას აღარ შეუძლია რომელიმე მოწმეზე ზემოქმედება მოახდინოს. ეს ერთი მხრივ. მეორე მხრივ, ბაჩო ახალაია იცით, რომ თვითონ ჩამოვიდა საქართველოში და თვითონ გამოცხადა პროკურატურაში, ამიტომ ამ მიმართულებითაც არანაირი საფრთხე არ არსებობს და მე პირადად ვეღარ ვხედავ ვერანაირ რაციონალურ საფუძველს იმისი, რომ ეს ადამიანი იყოს აღკვეთის ღონისძიების ქვეშ. Თუმცა რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო, ის რა თქმა უნდა მის საქმეა.